Արցալ Մոգեսանովի դեսարիս ախալիսան ձտուբիաշ էտ կենտույս տամթասանի իտը մուշավս։ Հավդացույս ամենիստրոս աղալի մաղալ ջինոս դպիս վինավովա ուկաց նովիլի է ծոտախնիստին դիմիտրի շաշկենմը թանամ շովլեպ սակադրոց հրիլև է բիգացնով, մինիստրիս պիրվելի մուադգիլի ակակի սեպերթալածեիքնելա։ Նարդայակի թավդացույս սամինիստրոս էրոնուլի թավդացույս ակադեմի ես խմծղանելով դա։ Ձնոբելի է գայերթիան է բուլի շտաբիս ադմինիստրացիս խմծղանելիս վինավաց։ Ամպոստս շինագան սակմետա սամինիստրոս կոնստիտոցիուրի Դակի դեվերթի սակադրոց հրիլ է բաշոտա ուտիաշուլի պրեմիեր մինիստրիս ապարաչի իմ ուշավեպ, շինագան սակմետա սամինիստրոս անալիտիկ ուրի դեպարտամենտիս խոպիլի խմծղոնելի ամինպորմացիաս ուկոյ ադաստուրեպս, թումցաման Ձեր առար իկսնով է առավ ոտանիշտում ոստավիստում շագատխովիտում, ուտուրովը չամուխարիստում։ Եվրոպարլումենչի գամարդուլի դեպատաբի ասև է Սալում է զուրաբեշուլթան շեսածլո թանամ շոմլովադա գորջի դագեգմելիտ խուտմետի իվլիսի սակցիասի կոտայումբի ռոմլեպսեց դղես ժուրնալիստեպտան պասուխեպը բիդինա Իվանիշուլ Դիախտամթա բիզինա իվանիշուլ մատգը ժուրնալիստեպի շեկիտքը սակմաո դետալ ուրատուպ ասուխադա կամովիդա սակմաոդուվ ծելի շեկտրա ժուրնալիստեպտամ իրվելի ալցերդիր ազետ բիզինա իվանիշուլմա գաղակետա եսիկո Սալոմե Զուրաբիշուլթանդակ Ման դադեպիտած չի ապասա ասև է Սալոմե զուրաբիշուլիս գանլիլի պոլիտիկուրի մողացեղ բարացիղ է, բատ գես բիտինա իվանիշուլմա ասև է կոմենտարի գաղաք էթա ծիցինաթելասանդակավ Да, е со организација гахта до таа цивилизација, тој нешто ми е кита. Цити на тоа сомелиц мартав да. Цити на тоа луѓето се авашине та ашинда да дапутен да. Каде е со сакенци посто кога тој може да се купи, може да биде се хлеба. Сам мартавата се. Кој не тходи тоа. Матвеј мартат, маграм рамдина та цити на тоа. Рогам рогори гаса од царицани, арунда и кос. Тресат до таа цивилизација гахла. Вери на хаста ви стави. Ми тоа ну дали е да бали. Каде се хаде би квилети ситуација максимално баш не се шемтгом. Маши деба. Գանախլեպա դա այս է շեմտքով, դոտացի ուրի ուղ այս որգանիսացիտը կողոցի ուրած տամատեպիտ ուղմարևոտ, մագրան։ Եխլան իսէ դաճիր դա գավուչի դատրում ագաս աղարդայեց են, դա աղարապրս առապրս առագդեպ են, ուղնդած Հուգորմես շիաչերոն իմանիշուլի, ձալիան շեշինելուլի, սագաշուլի դա սորդ շեշինելուլի, վերգայաչիրև, սմայն ծարապերանով, նե պիրադա տանդիջ է մեկամոտքի, կալբատոնի սալումս միմար, չեմի սիմպատի է վիտատ, գեսա չեմի լիա գավիմ եորորում, ամ Պրինցիպուլի կալբատոնի հատ չիր դեպատ գմանդը չունց պոլիտիկաս, ամիտում մի արգամովիցա ու ախլոս դրեպ շիշակոտարած մողակերքոտար ամեր գամիթարի պոտար։ Այսյա կարտուլի ոտնեմիս դիդել, դղեսյա սև է, ասև է, ժուրնալիստ է բանք, իտխա դա ուսես իմ ասանդակավ շիրեպի թուր, ոգորշի ապասև դա իգի Եվրոպարլամենչի գամարդուլ, դեբատեմ սադա սակարտուլոս, ծինասարարչենո գարեմ
მიერ რეკომენდაციებს და ასევე მართველი გუნდის კრიტიკას. დღეს ბიძინა ივანიშვილმა ასევე კომენტარი გააკეთა 15 ივლისს გორში დაგეგმილ აქციასთან დაკავშირებითაც, როგორც მან განაცხადა, არ არის გამორიცხული, რომ გორში, თუ გავითვალისწინებთ მერეთის გახმაურებულ ინციდენტს, არ არის გამორიცხული, რომ გორში საკმაოდ იყოს პროვოკაციები და ასევე ისიც დასძინა, რომ გარკვეული პრობლემები თავად ამ აქციის მომზადების პერიოდშიც შეექმნათ კოალიციის წარმომადგენლებს. დაიწყო საქართველოს საკითხების განხილვა სირიასა და ეგვიპტის სახელმწიფოებთან ერთად. სამი უცხო სახელმწიფოს საკითხების განხილვა დაიწყო და მათ რიცხვში არის საქართველო. დადგენილება იყო ძალიან კარგი, ძალიან პოზიტიური ქვეყნისათვის, მე არ ვიტყვის ჩემთვის, ძალიან პოზიტიური ქვეყნისათვის და ძალიან მძიმე სააკაშვილისათვის. ამისთვის დაჭირდა მას ეს სპექტაკლი, რაც გაითამაშა და ნახეთ როგორი პროფესიონალი მაწყვარა, არ დღეს სპექტაკლი ნახეთ, თითქოს ამოერთო იქ პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტი როგორ თამაშობენ და როგორ უნდათ მოატყუონ მთელი საქართველოს მოსახლეობა, თითქოს ამოერთო და როგორ მიანგრია იქ ცოტხებს ხმარობს ეს პრეზიდენტი ამ სიტყვებით, მაგრამ ისეც რომ შესაძლებელი იყო, გააზრებული იყო, ეს მაგის ლექსიკიდან ეს საუკეთესოა, როგორ დღეში ჩააგდო მან თითქოს ოპოზიცია. ეს სპექტაკლი დაჭირდათ იმისთვის და მე ეს ასიეს ტელევიზიამა რუსთაიორმა და იმედმა და ამას ატრიალებდნენ და სხვათაშორის მომზადებული იყვნენ ძალიან და რეალტივის კარგად ეხმარებოდა და აჩვენებდნენ საქართველოს მოსახლეობას, რომ მოხდა კატასტროფა კოალიციის და ოპოზიციის აბსოლუტურად პირიქით. და ამას ჩვენ კიდევ კარგად გაჩვენებთ, მომავალში ეს კარგად გაშუქდებოდა, კარგად დაინახავთ და რაც თავარია, გაშუქება არ არის თავარი, რაც თავარია, ევროპაში დაიწყო ძალიან, ევროპარლამენტმა დაიწყო საინტერესო პროცესი, რომ ძველი დაახლოებით ესეთ შედეგებს დიახაც, ესეთ შედეგებს, ოღონდაც ერთადერთი მიზეზი რამაც ამას შეიძლება შეუშალოს ხელი და ქართლის მერეთის ექსესებთან დავაკავშირებ ამას, ეს რეალურად უკვე ხდებოდა მთელი კვირის განმავლობაში, აშანტაჟებენ გორელებს და სოფლელებსაც, იქ და კასპშიც დადიან პოლიციელები და ცდილობენ, რომ მათ უარი ათქმევინონ შეკრებაზე მოსვლაში, რომელიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი 15-ისთვის. არ გამოუვათ, არაფერი არ გამოუვათ. ქართველები მაგარი ხალხი არიან, ებრძოლი ხალხია ქართველები და ჯიუტი ხალხია სხვა შორის და რა თქმა უნდა, ყველაფერი იქნება ისე, როგორ დავგეგმეთ. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა დღეს სხვადასხვა თემაზეც გააკეთა კომენტარი, მაგალითად ისთვის ბიძინა ივანიშვილმა შეაფასა ბოლოდროს საკადრო ცვლილებები და შეკითხვები ჰქონდათ ჟურნალისტებს. ეს შეხვედრა ჟურნალისტებთან დაახლოებით 15-20 წუთის განმავლობაში გაგრძელდა და შეიძლება ითქვას, რომ ბიძინა ივანიშვილმა თითქმის ყველა შეკითხვას ამომწურავად უპასუხა. ბიძინა ივანიშვილის მიერ ცოტახნის წინ გაკეთებული განცხადებები ნოდარ ჩაჩუამ გაგვაცნო პირდაპირ ეთერში. გორის აქციაზე ქართული ოცნება მაჟორიტარ დეპუტატებს წარადგენს. 15 ივლისს კულტურის სახლთან დაგეგმილ შეკრებაზე დღეს მაია ფანჯიკიძემაც ისაუბრა. ქართულ აქციების აუქციონზე გატანა, ქონების დაყადაღება და ხელისუფლების მხრიდან განხორციელებული ზეწოლა. ჟურნალისტებთან შეხვედრის დროს კოალიციის პრესპიკერი ამ თემებსაც შეეხო. ფანჯიკიძის განმარტებით ხელისუფლება ქართულ ბანკის დისკრედიტაციასა და გაკოტრებას ყველა ხერხით ცდილობდა, თუმცა ბანკის გაკოტრება მაინც ვერ შეძლეს. პრესპიკერი საქალაქო სასამართლოს გუშინდელ გადაწყვეტილებასაც გამოეხმაურა, რომელმაც ქართული ოცნების 13 წარმომადგენელს უკანონო პოლიტიკური შემოწირულობის ბრალდებით ფულად ჯარიმა დააკისრა. ამ გადაწყვეტილებას კოალიცია სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. ბანკის ორი თანამშრომლის ზეწოლის ქვეშ განხორციელებული განცხადების საფუძველზე ბანკი აბსურდულად დააჯარიმეს 821,000 ლარით. სწორედ ამით გამოჩნდა, რომ სააკაშვილი ყველანაირი გზით ცდილობდა ქართულ ბანკის დისკრედიტაციასა და გაკოტრებას, თუმცა ამდენი ძალისხმების მიუხედავად ვერ შეძლო ბანკის წაქცევა. დაუყოვნებლივ შეწყდეს ქართულ აქციებზე გამოცხადებული აუქციონი. ამ მოთხოვნით ხელისუფლებას ქართულ ჯგუფის უცხოელი მფლობელები მიმართავენ. მათი პრესკონფერენცია ცოტა ხნის წინ დასრულდა. უცხოელი მეპატრონები ქართულსთან ბიძინა ივანიშვილის კავშირს უარყოფენ და იმ დოკუმენტაციას წარმოადგენენ, რითაც მხოლოდ მათი მესაკუთრეობა დასტურდება. იმედა დარსალია დაესწრო თბილისში ჩამოსული უცხოელი მეპატრონების პრესკონფერენციას და ისახლა პირდაპირ ეთერში ჩაკოტრება. იმედა უფრო კონკრეტულად რა თქვეს დღეს უცხოელმა მფლობელებმა. თამთა საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ სამართლებრივი დავა კიდევ ერთმა უცხოელი ბიზნესმენების ჯგუფმა დაიწყო. დღეს თბილისში პრესკონფერენცია გამართეს ჟურნალისტებისთვის ქართულ ჯგუფის უცხოელი მეპატრონების წარმომადგენლებმა, ადვოკატებმა, რომლებმაც ხელისუფლებას მოუწოდეს შეაჩერონ უკანონო დაწყებული აუქციონი, სადაც ქართულ ჯგუფის აქციების 100% იყიდება.
The foreign shareholders. Minde khazi gavus orom khartus khavs 16 aktsioneri akidan 14 aris utskhouri kholo 2 kartuli kompaniya. Miukhedavat amisa am 2 kartuli kompaniis aktsionerebits arian utskhoelebi romlebits am 16 kompaniashi shedian. Chven sruli pasqvisgeblobit vaatskhadebt rom baton Ivanishvili ar aris khartus aktsioneri da mas ar oks kavshiri aghnishnul kompaniebtan. He has no link with the shareholders of Kartu Group. Advocate Mac Adegori Vladuar was from Bizina Ivanishus, Raimek Aushiriat, Cartuch Gupan. As we shake us in a trum, Hual Epsadze, Cartuch Gupis, Auction in Targa. Imeda Darsalia Saubro, the Pedaparator, Uprot Sladam, Temis de Talebinahet Mondona, Sain Formatio Gamushobashi, Vinaris Gogon, Arial Tavis, Mikroponit, Romalis, Revivalis, Metriar, his Gadam Rebjubs, Mushobis, Sashole, Basarat Levda, Telecompany Arial Tavis, Sain Formatio Portal Net Gazette, Saubris, Anna Portrazes, and Capture Sire to Duarcops, Televisi, Sain Formatio, Sam Sahuris, Producer, Gander, Tamstrom, Murchada Romalis, Metriar, his journalist, Natia Rokwas, Casar, Top Center, Cicina Teloshi, Provocation, Shekit Kursusonda, Matitanam Shomeli, Araris, Televisi. Producer, my Isitavitis Rogoravich, the Bolchadis Kalsu Realtavis, microphone, the journalist of Zamadas for the Balibarati. Totakhis in Metria Hiveltavis, sign for Matio Samsa, Hosdauka, Shodatuta, Televisis Tanam Shoglem, my Chuentan Saubris as Ganets Hadasrom, Video Makala, Aruna of the Pactish as a rep Araperitia. Ivanishulis Partia, Shihar Vingazlevs, Kitkovs, the Vingi, this school, as you could have been Romlevs at Gogona Realtavis, microphone, Metria Hi journalists of Sonda, Pime Anna Bolchadena, Tiaro, was television show with Damadas to rebel Baratas. Shemtkhova Kobuletshi gasartop tsentro Tsitsinateloshi moxta sadats rokva reportajis mosamzadeblat iqo misuli. Ar var valdebuli vinmis kitkhobs upasukho. Atsim kitkhobs. Televizia khom khar. Kitkhe da ipasukho. Shen ato ipasukho. Ar mainteresets artsim kitkhobs pasukho. Zalyan didi. Imetoro dagavar. Journalistis Devnis Morigi Pakti Gasartop Centro Tsitsinateloshi dafiksirda romelis Gushin Shepese Management Service chamoartves. Chveni korrespondenti soreda am temis gasashokeblad iqo misuli ra drosats mas mushaobis sashualeba ar mises. Datia rokva akhlats Tsitsinatelos territoriaze imqopeba, tumtsa sanamis pirdapir etershi kompleksis chamoartvebis mizezebze moguqeba. Manadame mas soreda Real TV journalistan dakavshirebit vkitkhav. Natia, chven qvelom ertad nakhet video chanatsari. Upro konkretulad rom moguiqve, ra sitkhovda shengan Real TV journalisti da ra shekitkhobs kisom. Diaktam Tamogesama bit Gushin Ori Adamian Movida Chantangasart of Central Citinatal Association, Real Tavis Tanam Shomabat Gagwitz Noisini, Meta intercept that Wingamugish, Wachwangada, Bazegamogzana Tora Pizina Ivan Shuma, we have it for a cartuliot snippis, part east, Erebi, Visini Ormuzit Utis Ganmo, Bashita Hobbit, Chan Hells Gushli, Denimashirum, Chan Samsa Hurobri Movalo, Bashego Sulebina, Sapatrol Policies Tanam Shomabirom Lebitak. Akwagare perimeter said Knen, Mumarte Dahmare, Bistris, Mata Uxenirum, Chuhali Gushleba, the Musha, Bashid of Tobe Dahmare, Batumta, Shinagasakmet, the Samis, Tanam Shom, Riagir, Batskiarmo, Denia, Chemiam, Tonis, Shemdek, Transitinatal Sezoshi, Nugushin, Titinatal Chamo, did impact is Kadisamut Mablatrom, Mertes, Mamukala, Kemoglet, Extra Shed, Obina Bagamukisanorum, Gasartop, Tendra, Traction, Bis Administrati, Suprosis, Viad, Gualia, Osam Sahurden, Gata, we supplebul, the story of Miss Gata, we supplebis, Date Alebis. Shesakhab war gavdit informatsias, rad shekheba dghes, ra khdeba Tsitsinatelos ezoshi. Territorias itsavs datsvis tanamshomlebi, isini ar gozeven imis uplebas rom shevidet gasartob tsentr Tsitsinatelos shida perimetrze, sadats aris es gasartobi attraktsionebi, rogorc titon datsvis tanamshomlebi gvixsnian, jerjerobit ar aris samushao saatebi. Ara samushao saatebi aravin aris. Da samushao saatebi qirdeba kadrebis gadaqvas. It's a halit esedia. How did you make Adrio Gadam? What was it? It's a planet. How come the shades are about that? I have halic anonyme. It's the Martha Chun's press some circles. We need to kind of present this. Sahel de Gorisha Gidlet, Michael. სამსახურიდან გათავისუფლებული ზვიად გვასალია ჩვენთან კომენტარს არაკეთებს. იგი 7 წლის განმავლობაში მართავდა გასართობ ცენტრ ციცინათელას. ახლა მის ადგილზე გურიის გუბერნატორის მოადგილე ლაშა ვაშაყმაძია დანიშნული. ლაშა ვაშაყმაძე ამ დროისთვის სამსახურში არ იმყოფება, რაც შეეხება ჩვენ სატელეფონო ზარებს, ის არ პასუხობს. გუშინი საქართველოსა და ეკონომიკის განვითარების სამინისტრომ არასამუშაო საათებში გააკეთა განცხადება და ამ განცხადებაში წერია, რომ შეპესე სერვის მენეჯმენტ ცენტრს ჩამოერთვა ციცინათელას
მართვის უფლება, იმიტომ რომ ხელშეკრულებით გათვალისწინებული პირობები ვერ შეასრულეს. აქ მომუშავე რამდენიმე ადამიანის ინფორმაციით, გუშინ აქ იყო ასევე ჩამოსული ოზურგეთის გამგებელი ილია ვაშაყმაძე, ოზურგეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად. Madlov Tesiko Natia Roqua, Romelis Gasartop Centro, Cicinatela, Dan Saubrov, Dapir Dapir, Shemeshagal Centrum, Cicinatela, Dress, Shepes Management Service, Chamortwes, Sakal Hodam Tolibu Danis, Tiheshigal, Norabichat, Alaboli Monitoring, Shedegev, Sakwebs, Giorgi, Tushi, Sarno, Madgenebis, Sasha, Luxulabis, Data Sabulebashi, Meored, Masham, the Chevident, Ratpatin Rebis Buntis, the Spetsnazi, Shepanishes, Hepskvadas, Hosasholabit, Informatis, Garceleba, Ramden, Medris Ganov, Lobashigar Zelda, Ombudsman is Ganberta with Miss Matanam Shoblem, Mashiamuts, Mesgul Danis, Merve, Data Sabulebis, Quella. Შეხვდნენ პატიმრებს კითხეს მათ პირობებზე, თუმცა არეულობა და სპეციალური დანიშნულების რაზმი შეყვანა არც ერთმა მათგანმა არ დაადასტურა. Ტუღუში ასევე ამბობს, რომ მონიტორინგის შედეგად ფიზიკური ზეწოლის კვალი არც ერთ მსჯავრდებულზე არ გამოვლინდა. Ამავე შემოწმების დროს ტუღუშის აპარატი დაინტერესდა, გარდაიცვალა თუ არა ბოლო დღეებში მათ ციხეში რომელიმე პატიმარი, თუმცა სახალხო დამცველის განმარტებით მსჯავრდებულებმა ეს ინფორმაციაც უარყვეს. Am წუთებში კი გლდანის ციხეში უკვე უფლება დამცველები იმყოფებიან. Მიზეზი საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილი 21 წლის პატიმარია. Გლდანის საპატიმროში, სადაც 6 ივლისის ღამით მსჯავრდებული მიხელ ბაზაზიანი გარდაიცვალა, უფლება დამცველი ნანა კაკაბაძე და ადვოკატი გელა ნიკოლაიშვილი მივიდნენ და იქ პატიმრებთან შეხვედრა მოითხოვეს. Უფლება დამცველებმა პატიმრის ჯანმრთელობის, ასევე მიხელ ბაზაზიანის გარდაცვალების ცნობები მოითხოვეს, თუმცა ციხის ადმინისტრაციამ ორივე საბუთის გაცემაზე უარი თქვა იმ მოტივით, რომ მათ თავდაპირველად პატიმრის გვარი შეცდომით გაი ეს მე შეგახსენებთ, რომ ოფიციალური ინფორმაციით პატიმარი მიხელ ბაზაზიანი გულსის ხძარღვთა დაავადება მიმსერხვერპლა, თუმცა საშველ აღსრულების სამინისტროს მიერ გავრცელებული ეს ინფორმაცია არ შეერა ბაზაზიანის ოჯახს. ახლობლები ამბობენ, რომ პატიმარი მოკლულია. კანცელარიაში არ მიიღეს ეს განცხადება. Გვითხრეს, რომ ჩვენ ვერ გავცემთ ვერანაირ ცნობას, იმიტომ რომ ის ჩვენთან არ მკურნალობდა. Უფრო მეტიც, ის ჩვენთან შემოიყვანეს გარდაცვლილი, უკვე გარდაცვლილი, ისე რომ საიდან შემოიყვანეს პატიმარი, გარდაცვლილი პატიმარი ჩვენ არ ვიცით. ვიცით მხოლოდ ის, რომ ხუთ რიცხვში ჩვენ გარდაცვლილი პატიმარი გავატანეთ ოჯახს, მაგრამ დანარჩენი დეტალები მათთვის უცნობია. Სავარაუდოდ ის ალბათ ქსნის დაწესებულებაშია გარდაცვლილი და დანარჩენი ჯერჯერობით მათ არაფერი არ ჩენ. ერთადერთი დაზუსტება მოხდა ის, რომ პატიმარი არ გარდაცვლილა სამკურნალო დაწესებულებაში. Როდის გადმოასვენეს ის, ან როდის გარდაიცვალა, ესეც საეჭო გარემოებები, ამიტომ რომ როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, რაღაც ერთი დღის გარდაცვლილს ან რამდენიმე საათის გარდაცვლილს ეს არ გავდა, გაყინული იყო და შემდეგ გადნობა დაიწყო. Და დღეს ცნობილი ხდება კიდევ ერთი პატიმრის გარდაცვალების შესახებ. სააგენტო პირველი ავრცელებს ინფორმაციას, რომ გეგუთის საშველ აღსრულების დაწესებულებაში მსჯავრდებული თამაშ შეხრაძეა გარდაცვლილი. პატიმარი სასჯელს ქურდობისთვის იხდიდა. წინასწარი ცნობით ცხედარი უკვე გადაცვენებულია სახლში. გარდაცვალების მიზეზი კი ამ დროისთვის უცნობია. მომხდარის გარკვევა სტილიდან უფლება დამცველები ცდილობენ. გეგუჩი გარდაიცვალა დღეს პატიმარი ჩიხრაძე თამაზი, თამაშ ჩიხრაძე, როგორც ჩემთვის გახდა ცნობილი, თუმცა დეტალები ჯერჯერობით უცნობია. ალბათ სადღაც ერთ საათში უფრო დაწვრილებით გვეცოდინება ინფორმაცია. 4 წლიანი პატიმრობის შემდეგ ადვოკატ ზაქარია ქუცნაშვილის მამა გაათავისუფლეს. ომარ ქუცნაშვილი ორდღიანი რეაბილიტაციის შემდეგ ჟურნალისტებს შეხვდება და შესაბამის განცხადებას გააკეთებს. ომარ ქუცნაშვილს, რომელიც ჩეპესე გეოინჟინერინგს ხელმძღვანელობდა, დამკვეთის სახსრების მითვისებასა და დოკუმენტების გაყალბებაში ადანაშაულებდნენ. საუბარია მდინარე გლდანულაზე გაზის გამტარიმილის სარეაბილიტაციო სამუშაოებზე, რომელიც ქუცნაშვილის მამის კომპანია შეუკვეთეს. დღეს განთავისუფლდა მამა უკანონო პატიმრობის 4 წლის თავზე. თქვენს რო მამას ცილს წამებდნენ ვითომ დამკვეთის სახსრების მითვისებაში და ამისათვის ყალბი საანგარიშო დოკუმენტების დამზადებაში. ამ დროს სასამართლო პროცესზე თავად დამკვეთი გამოცხადეს, ხო, ამერიკული ორგანიზაცია ათასწლეულის გამოწვევის კორპორაცია და სამთავრობო სააგენტო და მათ განაცხადეს, რომ არაფერი არ მიუთვისებია, ჩვენ კმაყოფილი ვართ, მადლიერი ვართ, პირიქით მამოგება შეიმჩნევდნენ ხარისხიან შეასრულა დაკვეთილი სამუშაოები. ამის გამო სასამართლო იძულებული გახდა გაემართლებია მამა დამკვეთის სახსრების მითვისების ბრალდების ნაწილში, მაგრამ რახან შეკვეთილი იყო მისი უკანონო პატიმრობა, ამიტომაც მაინც დამნაშავეთ ნეს საანგარიშო დოკუმენტების ყალბად გაფორმებაში.
Kaha Kukaba opozicijas gaertianebisken mouzodebs mizezi sakhmtsipo auditis mier dakisrebuli jarima. Bokuchava Mogelodzis utqeba realuri opozitsiuri partiebis devnit aris dagavebuli atsxedebs tavisupali sakartvelos lideri da ambobs rom auditis mier dakisrebul jarimas ar gadaixtis. Shegakhsenebt rom sasamartlom Kukavas partiis shemomtsirvelebi 294845 larit daajarima. Tavisupali sakartvelos lideri opozitsiur partiebs mimartavs da mouzodebs khelisuflebis kmedebebis tsinaamdek ertad imokmedon da tavisupali archevnebistvis protses Dajarim, Gushi controls Palatam, Taus Palisakarto, Samaset Slart, the Gardam, Dajarim Bulik, Nakidirti, Kartuli, Otsnevis Koalicia, Taus Tao, Dajarim Bulis Nuskat, Italian Scientist, or Helis Plevas, Aruch Devaratum, Katarana Erikit Hebe, Arts, Eronal Democratic Parties, the Arts Democratic Parties, the Kidderamdin Democratic Party, Aristiton. Magat flanks the arts of his misamartit, how is our document for Lepsima, the Respinasuri sanctuary, real radaris, political sanctuary? Yes, you call Murigi sanctionable inquisitory process. We need a train visit from Sahem Seposhara, Anunis Susena Soba, the Pact of Rivat, Marpsa Juleba, Arhort Zildeba. Ახალი მემარჯვენეები მონოპოლიების წინააღმდეგ ფიქრია ჩიხრაძე დღეს ჟურნალისტებს შეხვდა და ანტიმონოპოლიურ გეგმაზე ესაუბრა რომელიც პარტიამ შეიმუშავა. მემარჯვენეების ლიდერის განმარტებით მონოპოლია ბიზნესთან ერთად ქვეყნის დემოკრატიის განვითარებისთვისაც დამღუპველი იქნება. ჩიხრაძე მონოპოლიურ მისწრაფებებში ბიძინა ივანიშვილსაც ადანაშაულებს და ამბობს რომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს მიხელ სააკაშვილის პოლიტიკური მონოპოლიის ჩანაცვლება უნდა. Saakashvili areguveba imas da mas aks survili rom sheinarchunos monopoliuri mdgomareoba politikashi, magram zalian samtsukharoa rom aseve monopolisturi midrekilebebi aghmoachnda msvili koalitsiuri gaertianebis khelmzvanels Baton Ivanishvilis da mas srulat surs chaanatslos Saakashvilis monopoliuri martveloba da misi sakhit sheiknas akhali monopoliuri martveloba upe ramdeni tslis ganmavlobashi mere amaze kide etqoba tavis tkivili da nervebis tsqeda shemdgomshi moutsevs Saakartvelos mosakhleobas tu es realurad ganxortsielda ეს არის ახალი სამზა ეთერში ბრუნდებით დღის ხო ახალი ამბობით საერთაშორისო გამჯურალობა საქართველოს ჰოსპიტალური სექტორის კვლევა გამოაქვეყნა. კვლევის შედეგმა აჩვენა რომ სოციალური დაზღვევის ვაუჩერული სისტემიდან რეგიონულ სისტემაზე გადასვლამ სადაზღვევო კომპანიებს საშუალება მისცა რეგიონებში სოციალური დაზღვევის მონოპოლისტი პროვაიდერები გამხდარიყვნენ. არასამთავრობო ორგანიზაციის დასკვნით შედეგად პაციენტებმა დაკარგეს საშუალება რომ სოციალური დაზღვევის პროვაიდერი ან საავადმყოფო თავადვე აირჩიონ. Levoši kanhibulia hospitalur sektorši dres dgobit arsebuli mdgomareoba mimdinare reforma da gamoçvebebi. Aghsanishnavia rom sakartveloši dres mimdinare reformis shedegat shendeba akhali mravalprofiliani savadqopoebi romlebits tsvlis tsvel savadqopoebs es akhali savadqopoebi akhshurulia tanametrove aparatulis rats uldavat pozitiuri movlena. Saqiroa upro meti quratqeba khelisuflebis pridan mudvimi monitoringi aim saptkhebisa romlebits chven khasgasmuli goqs angarishshi da shesabamisi reagireba tupi situatsia amas moitqobs. Ai dibaratebs the synodis gadat qotleba shetsvlilia es ganxadeba meupe Iobma Ruisis sakatedro tadzarshi sakoreo khadagebaze gaaketa da mrels kidev ertkhel mouzoda ara igon elektronuli baratebi natsqeti meupe Iobis ganxadebidan patriarkma tkva rom ai dibarati araris antikristes bejedi magram radgan khalkshi azrta svadasvaoba moetkhovos mtavrobas rom gaitses alternativuli baratebi anu baratebi chipebis gareshe sagamos ki teksti sheitsvala da tkves rom es araris antikristes bejedi amiton misi ageba titkos nebadartulia khalkhi ახლა დიდ გაუგებრობაში ახალისუფლება ითვალისწინებს სექტანტების გადაწყვეტილებებს, მაგრამ არ ითვალისწინებს ჩვენსაც, განაცხადა მეუფე იობმა. ქადაგების სამსახველი ვიდეო მასალა, რომელიც სამოყვარულო კამერით არის გადაღებული, უკვე გავრცელდა ინტერნეტში. Workforce, our boss, I think that we're something to a shed at the
Situația საქართველოში ეუთო საპარლამენტო ასამბლეა დღეს ჩვენს ქვეყანაზე ახალ რეზოლუციას დაამტკიცებს. Დოკუმენტის პროექტი პოლონელმა დეპუტატმა მიხეილ შცერბა მოამზადა და ცოტა ხნის წინ ის უკვე მიიღო ორგანიზაციის პოლიტიკურმა კომიტეტმა. ახლა კი კენჭის ღრა დაგეგმილი. ნაწყვეტი რეზოლუციიდან მოვუწოდებთ საქართველოს მთავრობას, რომ 2012 წლის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნები უზრუნველყოფილი იყოს ეუთოს რეკომენდაციებითა და ვალდებულებებით. Ადგვერდიან ანგარიში ავტორი საქართველოში ეუთოს მისიის აღდგენასაც ითხოვს და ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მხარდაჭერას კიდევ ერთხელ აფიქსირებს. ამავე რეზოლუციაში საუბარია იძულებით გადაადგილებულ პირებზე. ავტორი შეშფოთებას გამოთქვამს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილი ადამიანების ჰუმანიტარული მდგომარეობის გამო და მათი უფლების არაღიარებით, რომ დაუბრუნდნენ საცხოვრებელ სახლებს. დოკუმენტით ასევე რუსეთს მოუწოდებენ, რომ სასწრაფოდ შეასრულოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება. Rezoluția მოიცავს როგორც საგარეო და პრობლემურ თემებს, ისე საშინაო თემატიკას. საქართველოს ფოკუსის ცენტრია, პოლიტიკურ ფოკუსია ევროპისა და არც რუსეთს მისცემს არამარტოზომიერად მოქმედების საშუალებას და არც შიდა პროცესებს მისცემს დემოკრატიიდან გადახვევის საშუალებას. Dilidan Kakhetshi stikhiis shedegebs itvlian zlierma setqvam Gurjanis rayonis sopal Chumlakhs mishnolovani zarali miaqena. Ganadgurebulia venakhebi da khekhelis baghebi. Stikhia daakhlobit 20 tsutis ganmavlobashi gzeldeboda da man mosavlis 40% ganadgura. Adgolobriv tvitmartolobashi amboben rom ukve shekhmelia spetsialuri komissia romali zarals daitvis da kompensatsiis gatsemis shesatsleblobaze imshcheleps. Setqva daakhlobit 15 tsutis gagzelda. Tan axdat katan kari didi ka iezlier kari iqo ro kheebs atvenda tutim da amdria venakhi titkmis 60%-ze meti tasulia kheldan ekhla dirita dashinan da venakhebi visatsa gva venakhebi gapuchda simindi lobio qualaper etlis mosavali titkmis gadauare ertetvet ra საგარეო უწყება კრასნოდარში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა გამომწუხარებას გამოთქვამს. გრიგოლ ვაშაძის უწყება დაღუპულთა ოჯახებს თანაგრძნობას უცხადებს და მზადარის დაზარალებულებს ნებისმიერი სახის დაღმარება აღმოუჩინოს. შესაბამისი განცხადება სამინისტრომ უკვე გაავრცელა. 171 დაღუპული, 24000 დაზარალებული და ასეულობით დატბორილი სახლი. ასეთია კრასნოდარის წყალდიდობის ბოლო მონაცემები. Dilidan Rusetshi glovis dghia kveqnis mashtabit Krasnodaris tsqaldidobisa da Ukrainashi avariis shedegad dagopulebs glovoben. Bolo monatsemebit Krasnodaris mkhareshi dagopuli 171 adamianidan marto 159 khalak Krimskis mkvidria. Adglobrivi mosakhleoba da opozitsia momxtar tragediashi khelisuflebas adanashaulebs. Iseni amboben rom Nevardzhaevskis tsqaltsotsavi Rosneftis Milsadenisa da Putinis agarakis gadastarchenad gaxsnes, ris gamots Krimski mtlianad daidbora. Sagangebo situatsiebis martvis saministro aghiarebs rom მოსახლეობა მოსალოდნელ საფრთხეზე სრულყოფილად ინფორმირებული არ იყო. ასეთი ძლიერი წვიმა ჩვენთან ხშირადაა, მაგრამ დინარეში წყალი საერთოდ არ მატულობს ხოლმე. ეს მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც კაშხალს ხსნიან. რაც არ უნდა ილაპარაკონ, რომ ასე არ არის, მთელმა ქალაქმა იცის, რომ წყლის რეზერვუარი გახსნეს, რომლითაც ნოვოროსიისკი მარაგდება. სანქტ-პეტერბურგში ოპოზიციის საპროტესტო აქცია ისევ დაპატიმრებით დასრულდა. სამართალდამცველებმა მემარცხენე ფრონტის ლიდერი სერგეი უდალცოვი, სამი ჟურნალისტი და 12 აქტივისტი პოლიციის თანამშრომლებისთვის დაუმორჩილებლობის ბრალდებით აიყვანეს. დაკავებულებმა მთელი ღამე პოლიციის განყოფილებაში გაატარეს, ახლა კი ისინი უკვე სასამართლოს განაჩენს ელოდებიან. შემოდგომაზე ოპოზიცია მასშტაბური საპროტესტო ტალღის აგორებას გეგმავს. Осеннее наступление на жуликов. Шемодгомазе ზეწოლას მოახდენ კურდებსა და თაღლითებზე, მათ პირდაპირ კვლელებით შეგვიძლია უწოდოთ. იმიტომ რომ რაც ყუბაში მოხდა, დიდი ტრაგედია. ჩვენ დაღუპულებს ოჯახის წევრებსა და ახლობლებთან ერთად გვლოობთ. ეს არის პირდაპირი შედეგი უპასუხისმგებლობა ძარცველი პოლიტიკისა, რომელსაც კურდები და თაღლითები ბოლო წლების განმავლობაში ატარებენ. ტერორისტების თავდასხმას ავღანეთში 28 მშვიდობიანი მოქალაქე და ნატოს 7 ჯარისკაცი ემსხვერპლა. შემთხვევა ქვეყნის სამხრეთით მოხდა. კოალიციის ჯარისკაცები თვითნაკეთ ნაღმზე აფეთქდნენ. მომხდარზე პასუხისმგებლობა უკვე აიღო თალიბანმა. ტერაქტების გახშირება ავღანეთში დონორი ქვეყნების გადაწყვეტილებას დაემთხვა. ტოკიოში გამართულ შეხვედრაზე გადაწყდა, რომ ავღანეთს დამატებით $16 მილიარდს გამოუყოფენ.
შემიძლია დავადასტურო, რომ 7 ამერიკელი ჯარისკაცი მოკლეს. მოგვთართან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს. გუშინდელი დღე ავღანეთის მოქალაქეებისთვის ქვეყნის არმიისა და კოალიციისთვის მძიმე იყო. გზებზე რამდენიმე აფეთქება და შეტაკება მოხდა. ავღანეთის გარდა თალიბების დაჯგუფება გააქტიურებულია პაკისტანშიც. ქვეყნის აღმოსავლეთით ტერორისტებმა იერიშის სამხედრო ბანაკზე მიიტანეს. თავდასხმის შედეგად დაღუპულია 7 ჯარისკაცი და 1 პოლიციელი. პაკისტანის ტერიტორიაზე თალიბები ავღანეთის გავლით გადადიან. სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეტაკება სირიაში 100 მეტი ადამიანი შეეწირა. ბაშარ ასადის არმიის სამიზნე ქალაქები ჰომსი და დერა. დასახლებული პუნქტები არტილერიითა და ავიაციით ინტენსიურად იბომბება. შეტაკების ამსახველი ვიდეოკადრები კი უკვე ვრცელდება ინტერნეტით. პარალელურად პრეზიდენტ ასადთან მოლაპარაკების გასამართად სირიაში გაეროს ყოფილი გენერალური მდივანი კოფი ანანია ჩასული. საუდის არაბეთის პრინცესა დიდ ბრიტანეთში პოლიტიკურ თავშესაფარს ითხოვს. სარა ტალალა ამბობს, რომ მასა და მის 4 შვილს სამშობლოში საფრთხე ემუქრებათ. პრინცესას მწკიცებით საუდის არაბეთის ხელისუფლება მის გატაცებას აპირებს. შარა ტალალი ბრიტანეთში მამის გარდაცვალების შემდეგ, ანუ 2007 წლის შემდეგ ცხოვრობს. სამეფო კარზე არსებული დაპირისპირების გამო ის მემკვიდრეობის გარეშეც კი დარჩა. ახალი სამზე ამით დასრულებულია. დაგოვალდეთ ერთმანეთს ზუსტად 18 საათზე. ხვდებით.